ყველა სიკვდილი ყველა დიდი უბედურებაა თავის თავსადია უნებრივია მაგრამ აი თუკი საფრანგეთში მოხდა ამას ყველა გარდათანხმობას კონტრაბასა ტერორისტული აქტერაცა უბედურება ეს სოფლიო რეზონანს იწვევს აი თუ სირიაში იღუპება თქვა 1012 ადამიანი ნუ ახლა ეს მაინც და მაინც საინტერესო არ არის თურმე სირიების თქვა სიკვდილი უფრო ნაკლები უბედურებაა ვიდრე თქვა ფრანგისა ახლა ეს აბსურდამდე მისულია ეს არის თანამედროვე ხო ეს არის თანამედროვე თანამედროვე ასე თქვა კაცობრიობის სერი როდესაც აი ამ გაცხადებული ვიტო ჰუმანიზმის ეპოქაში გაცხადებული ლიბერალიზმის ეპოქაში როდესაც თქვა ერთი ერის წარმომადგენლის სიცოცხლის პრომეთი ფასია, კიდევ თქვა სხვა ერის წარმომადგენლისა. ეს არის არც მეტი არც ნაკლები ჩვეულებრივი ფაშიზმი. ჩვეულებრივი ფაშიზმია, რომელსაც თქვა მალავე, რომელსაც აი ესეთი დემოკრატიული თუ ლიბერალური ბუარი ჩამოაფარეს.